ჩარდებოდეთ რატო დგებით? ერთი მყაველი მიწის თარზეც კი არ მოხდება ეს მოლაპარაკება. ჩვენ შევკრით ისეთ ქვეყანას, შევეხებით ზუსტად იმ ოკუპირებულ ტერიტორიებსაც, შევკრით ისეთ მიქცეულ ქვეყანას. დიპლომატები ყველაზე მტკივნეული, რა თქმა უნდა, ეს არის ჯანდაცვა, რაშიც ჩვენი შემოთავაზება არის ყველას დაძლევა, განსხვავებით ჩვენი ოპონენტებისა. სხვათა შორის გუშინ წინ მქონდა ჩემს მეგობრის ოჯახში ვიყავი, 6 წლის გახდება ბავშვი ორ თვეში, დააზღვიეს ეს ბავშვი, ანუ სექტემბრიდან ამოქმედდება ეს დაძლევა და ორი თვის შემდეგ გაუჩერდება, იმიტომ რომ ის 6 წლის გახდება და მას აღარ ექნება იმის სარგებლობის უფლება. ჩვენ მათგან განსხვავებით ყველას, აი ახალდაბადებული ბავშვიდან ყველაზე ღრმად მოხუცებამდე ვაძლევთ ყველას. ვერ გავიგე ვინ ხარ. რა წარმოებთ, სადავრი ხარ, რატომ ხარ, რა გინდა, რას ეძებ? მთავარი არის გულა. დაგისვით მე კითხვა, სად ვარ თქვენ ესეთი? არ მოგვიწვიენ, რომ მე არ ვარ ჟურნალისტი. ესე მაშინ რა გინდა, ვინ მოგიწვია მერე? არ მოუწვივია, რა ვიცი, ვერ სპენდი. აბა რატომ მოხვედი? უფლება ვერ ამიგზავნა. შენ იჭრები ჩემს პირად ცხოვრებას, როგორ ვერ აგიგზავნა, რას ნიშნავს? მე თქვენს პირად ცხოვრებაში როგორ აგიგზავნა? რა თქმა უნდა. რატომ კითხეთ რამე? ჩემი ეზოა ეს. და რატო იღებ მე მაგას გეკითხები? როგორც ეს ადამიანი რა უფლებით იღებ? რა უფლებით? ვინ მოგანიჭა? მე საკუთარმა თავმა. სტრინგერი ეს არის ადამიანი, რომელიც ყიდის თავის მაზლად და გადაიღებს რაც უნდა იმათ. შენ რომელმა სამსახურს წარმოადგენ? გინდა გითხრა? შენ წარმოადგენ სპეცსამსახურს. სპეცსამსახურს წარმოადგენ. შენ არავითარ რა ვიცი რომელ სპეცსამსახურს, რომელი სპეცსამსახურებით არის საქართველოში. იმიტომ რომ არა გაქვს შენ რა ქვია ამას ექსპრეს კარტა. ჩვენ ისეთ შევთავაზებთ მისეულ თანა.